მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ჩვენს რადიო მსმენელს. ეთერშია რადიო საქართველოს ხმა 7 და 9. გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. დღევანდელი გადაცემის თემა არის განათლების სისტემის პრობლემები საქართველოში. მე გახლავართ გიორგი ედიშერაშვილი, ჩვენი სტუმარი არის გიორგი ბენაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი და ევროპული საგანმანათლებლო ცენტრის დამფუძნებელი და დირექტორი. მოგესალმებით გიორგი, მადლობა მოგზანებისთვის. მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენს მაყურებელს. მადლობას გიხდი ეთერში მოწვევისთვის. მადლობა მოგზანებისთვის. პირველი კითხვით რომ დავიწყოთ, რა პრობლემებს ხედავთ საგანმანათლებლო, რა პრობლემებს ხედავთ და სად ვეჯახებით პრობლემას? ზოგადად როგორია საუნივერსიტეტო მმართველობით დღეს საქართველოში საგანმანათლებლო სისტემა? მადლობა კითხვისთვის. სიმართლე გითხრა, იმდენად ვრცელი კითხვა არის ეს და ძალიან ისეთი პრობლემატური და სამშელო ძალიან ფართო, რომ მე ვწდები შევეხო პრინციპში ძალიან ისეთ ყველაზე ერთად საკითხს, რომელიც ჩემი აზრით და ჩემი მოსაზრებით არის პრობლემა. რა თქმა უნდა, არ არის მარტო პრობლემები განათლების სისტემაში, არის ბევრი მიღწევას, თუმცა ვიმსჯელოთ იმ პრობლემებზე, რომელიც ფიქრობ აწუხებს სისტემას და ფიქრობ და იმ პრობლემებზე, რომელთა გამოსწორება ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გქონდეს უკეთესი განათლების სისტემა და შესაბამისად გქონდეს უკეთესი სახელმწიფო. ყველაზე მთავარი პრობლემა ალბათ რაც განათლების სისტემას დღეს ახასიათებს და რაც ეს არ არის მარტო ჩემი მოსაზრება, დასტურდება არაერთი ძალიან ბევრი კვლევით და არაერთი ძალიან ბევრი ასე ვთქვათ შესაბამისი ფაქტებით არის ის, რომ განათლების სისტემა დიდწილად არის დაშორებული შრომის ბაზართან. რას გულისხმობს? ეს გულისხმობს იმას, რომ შრომის ბაზრის მოთხოვნები და განათლების სისტემის ასე ვთქვათ რეალური პროცესები და ის ვთქვათ კადრები, რომელსაც ამზადებს განათლების სისტემა სხვა სპეციალიზაციის მიხედვით არის სამწუხაროდ დიდწილად ასწენაში ერთმანეთთან. რაც შემდეგ იწვევს იმ თავარ პრობლემას, მე ვფიქრობ, რაც აწუხებს საქართველოს არის უმუშევრობის პრობლემა, განსაკუთრებით ახალგაზრდებში. დამეთანხმები ალბათ შესაძლებელი ჩვენი მსმენელი და მაყურებელიც, რომ ახალგაზრდებში ჩვენ თაობაში დასაქმების პრობლემა და განსაკუთრებით საკუთარი კვალიფიკაციით, საკუთარი ასე ვთქვათ, განათლებით დასაქმების პრობლემა ძალიან ფუნდამენტური და ძალიან პრინციპულია და ძალიან მტკივნეული ალბათ ყველასთვის, რადგან საკმაოდ მასშტაბურიც არის. რადგან დიახ, რა თქმა უნდა, საკმაოდ მასშტაბურია და მტკივნეულია იქნება გამომდინარე, რომ როცა ადამიანი იღებს განათლებას, ვთქვათ, ატარებს უნივერსიტეტში გარკვეულ პერიოდს, თუ სხვა საფეხურზე უმაღლესი განათლების, ხარჯავს გარკვეულ კაპიტალს და შემდეგ ჩნდება პრობლემა, რომ დასაქმდეს საკუთარი კვალიფიკაციით და უბრალოდ არ არის შრომის ბაზარზე შესაბამისი სამუშაო ადგილები, ეს ძალიან პრობლემაა. თუმცა ამ შემთხვევაში პრობლემა უფრო ფუნდამენტურია, ვიდრე რომელიმე კონკრეტული ადამიანის დასაქმების პრობლემა, ამის ხაზგასმა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თუ გადავხედოთ მას ბოლო წლების ეროვნული გამოცდების შედეგებს მე სისტემატიკურად ვადევნებ ხოლმე თვალს, თუ რა სპეციალობებია პოპულარული აბიტურიენტებში, ახალგაზრდებში, სად არის უფრო დიდი მოთხოვნა, რამდენი ადგილია თქვა ამ უნივერსიტეტში ამ პროფესიაზე და სპეციალობაზე. ტენდენცია არის ასეთი, რომ ძალიან პოპულარულია საერთაშორისო ურთიერთობები, იურიდიული, ბიზნესის მიმართულების ფაკულტეტები და ამ შემდეგ, თუმცა რეალურად თანდათან თუ არ ვხვდები წამოვიდა პოლიტიკის მეცნიერებებიც, აი როგორც ვადევნებ. კი, წამოვიდა ხდება პოპულარული ჟურნალისტიკა და ამ შემდეგ, ანუ უფრო ის მიმართულები, რომლებიც ასე ვთქვათ, რომელსაც უწოდება ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული მეცნიერებებს, ანუ ერთიანდება. უბრალოდ აი სოციალურ მეცნიერებს უწოდებენ საერთაშორისო ასე ვთქვათ შეფასებით, ანუ ეს არის social sciences და პოპულარული ეს მიმართულები და თითოეულა სტუდენტი, თითოეული ახალგაზრდა აბარებს ეს მიმართულებზე, როგორც არის გამოყენებითი მეცნიერებები, სამეცნიერო, ზუსტი სამეცნიერო მიმართულებები და ამ შემდეგ, რაც რეალურად ბაზარზე უფრო მოთხოვნადია და რაც თავარია მოთხოვნადია არ მხოლოდ ქართულ ბაზარზე, რადგან დღეს იმ ფონზე როცა საზღვრები და ზოგადად საერთაშორისო ასე ვთქვათ, საზღვრები ძალიან გახსნილია მთელ სოფლიოში, ძალიან მარტივად შეიძლება საქართველოსთან მაგალითად დასაქმდნენ ნებისმიერ ქვეყანაში თუ გაქვს შესაბამისი ცოდნა, კვალიფიკაცია, იცი უცხოენები და ასე ვთქვათ, ხარჯ ძლიერი შესაძლებლობაში შეიძლება ძალიან მარტივად დასაქმდე ძალიან სოფლიოში
წამყვან და ცნობილ IT კომპანიებში, მაგალითად, ამიტომაც ხდება ტვინების გაძინება, ასე ვთქვათ, ქვეყნიდან. დიახ, ხდება. ჩვენი დიდი მინუსიც არის და დანაკლისიც. ხდება იმიტომ, რომ განათლების სისტემა, ბევრი მიზეზი აქვს ამას, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ის არის, დავიანახოთ, არის ის, რომ განათლების სისტემა ვერ პასუხობს თანამედროვე შრომის ბაზრის მოთხოვნებს, გამოწვევებს, თუ რა საჭიროებებია შრომის ბაზარზე და ამით გამო ხდება ტვინების გაძინება. თუმცა უნდა ითქვას ის, რომ ტვინების გაძინება ზოგადად არ არის მარტო საქართველოს პრობლემა, ეს არის ევროპის და მათ შორის წამყვანი ქვეყნების, უბრალოდ პატარა ქვეყნების პრობლემა, რადგან პატარა ქვეყნის მოსახლეობა ზოგადად ცდილობს, რომ დავიწყოთ დიდ ქვეყნებში. პატარა ქვეყანა თანაც რაღაც სისტემური პრობლემა, უბრალოდ ეს გვეტყობა და ღიად ჩანს და ამიტომ ხო, ერთი საკითხს გავამატებ კიდევ ის რომ განათლების სისტემა და შრომის ბაზარი ერთმანეთთან არ არის ჭიდროდ სინქრონიზირებული, ეს იწვევს ასევე იმასაც, რომ რეალურად შრომის ბაზარზე არ ჩნდება ახალი სამუშაო ადგილები. იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ვცხოვრობთ ალბათ გვესმის მედიიდან, ჩვენი პოლიტიკოსებისგან, ხელისუფლებისგან თუ ოპოზიციისგან, ის რომ მაგალითად ქვეყანაში უნდა შემოვიდეს ინვესტიციები, და გაიხსნას ახალი კომპანიები და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად არც ერთი ინვესტორი არ ჩადებს და ასე ვთქვათ, არ შემოვიდეს ინვესტიციის ქვეყანაში, სადაც არ არის განვითარებული შრომის ბაზარი, სადაც არ არის განვითარებული მაღალ ტექნოლოგიური წარმოებისთვის საჭირო ასე ვთქვათ, სპეციალობები, სადაც არ არის განვითარებული ინოვაციური და რაღაც ტექნოლოგიური მიმართულების სპეციალობები, იმიტომ რომ თუ ამ ქვეყანაში არ არიან ესეთი ადამიანები, რომელნაც ფლობენ უნარებს და აქვთ ასეთი გამოცდილება და ასეთი ცოდნა, რა თქმა უნდა, იმ ქვეყანაში არ უნდა ჩადეს ინვესტიციას. ანუ ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ამით ის გამომდინარე, რომ ეს არის განათლების სისტემისა და შრომის ბაზრის ურთიერთკავშირი, ეს არის ორმხრივი ურთიერთობის საკითხი და ორმხრივად უნდა იყოს დარეგულირებული ეს ყველაფერი და რეალურად ამ პრობლემის გააჭრის გარეშე და რასთავარია ამ საკითხის სიღრმისეულად გააზრების გარეშე მე ვფიქრობ ძალიან ბევრ სხვა დარგს და სხვა მიმართულებას ექნება პრინციპულად სისტემური პრობლემა. ეს წამყვანი სახელმწიფოების განათლების რეფორმის გადმოღება რამდენად არის ჩვენი ქვეყნისთვის და რამდენად ხელსაყრელია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სისტემისთვის და აი ამ არსებულ პრობლემებს თუ უკავშირებ იმას, რომ დღესდღეობით ჩვენ მაგალითად ბევრი, ანუ ძირითადი რეფორმები გვაქვს სხვა წამყვანი ქვეყნებიდან გადმოღებული და პირდაპირ ვარგებთ დღევანდელ რეალობას. ზოგადად მე მიმოჩნია, რომ როცა ვთქვათ ეხება რაიმე სისტემის რეფორმას საქმე, ეს იქნება განათლების სისტემა, თუ ნებისმიერ სხვა დარგი, როცა სოფლიოში არსებობს ვთქვათ სხვა წარმატებული მოდელები, სხვა წარმატებული რეფორმები, ახალი ველოსიპედის გამოგონება და ვთქვათ რაღაც ახალეს მოფიქრებას ჯობია ის გადმოიღო. თუმცა შემთხვევაში ჩვენ ქვეყნის მაგალითზე ახას თუ გადავხედოთ ჩვენ ქვეყნის განვითარების სხვა დარგის რეფორმებს, აღმოჩნდება რომ ჩვენ ეს გადმოღება ცოტა სხვანაირად გვესმის. ჩვენ გვესმის გადმოღება ზუსტად ესე აღება და copy paste ჩადება და რაც არც ერთ შემთხვევაში არც ერთ ქვეყნის მაგალითზე არ ამართლებს, რადგან როცა იუვა რეფორმა და როცა მიმდინარეობს რეფორმა, ეს რეფორმა უნდა იყოს მორგებული კონკრეტულ, ასე ვთქვათ, საზოგადოებაზე. თავისთავად ყველა რეფორმა კორექტირება უნდა განიცადოს რაც გულისხმობს საზოგადოების სოციო-ეკონომიკურ განვითარებას, საზოგადოების კულტურულ განვითარების რაღაც ელემენტების და ბევრი სხვა ფაქტორები გასათვალისწინებელი, როცა იგეგმება რეფორმა, რადგან ამ შემთხვევაში თუ ეს არ მოხდება რეფორმა, რაც უნდა კარგი მოდელი იყოს, რაც უნდა წარმატებული მოდელი იყოს, თუნდაც ფინეთში, გერმანიაში, საფრანგეთში, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ის არ იქნება წარმატებული საქართველოში. შესაბამისად ეს არის საკმაოდ ისეთი პრინციპული და მნიშვნელოვანი პრობლემაა. რამდენად არის პრაქტიკული განათლების მიცემის შესაძლებლობა რეალურად უნივერსიტეტებში? აი, გარდა იმისა, რომ თეორიულ ცოდნას ვაძლევთ სტუდენტებს და გვაძლევენ სტუდენტებს, აი, რამდენად არის პრაქტიკაზე მორგებული დღევანდელი სისტემა და რამდენად ამართლებს ამ თუ არის კიდე პრაქტიკაზე ესე ძირითადი მიმართულებები? მოგახსენებთ, ეს საკმაოდ წვავე პრობლემაა რეალურად ახალგაზრდებისთვის და მე თითქმის დოქტორანტი ვარ ახლა უნივერსიტეტში და დაახლოებით 4-5 წელია ამას გარდა მუშაობ აკადემიურ ზოგადად განათლების სისტემის მიმართულებით და განათლების სფეროში და ბევრი ადამიანისგან, მათ შორის ჩემი სტუდენტებისგანაც, ახალგაზრდებისგანაც მე მქონია შეხება მსმენია პრობლემის შესახებ და მეც რო წავიყავი მაგალითად განათლების უმაღლესი განათლების დამწყებ საფეხურებზე,
მეც მაძახობდა ეს პრობლემა, რომ რეალურად უნივერსიტეტი იმ ფონზე რომ შეიძლება თეორიული შანსი იყო იმის, რომ მიგიღო ძალიან კარგი თეორიული ცოდნა, მიგიღო ძალიან კარგი, თქვათ ეს აკადემიური ინფორმაცია, იყო ძალიან დიდი პრობლემა პრაქტიკული ცოდნის და პრაქტიკული გამოცდილების იმ ყველაფერს, რასაც სწავლობს. და რეალურად ეს შემდეგ ქმნის ბევრი ახალგაზრდისთვის რაღაცას, თქვათ, ცარიელ სივრცეს განათლების დასრულების და უმაღლეს უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ და დასაქმებამდე რაღაც პერიოდს ძალიან აფართოებს, ძალიან ახალგაზრდებს, რადგან თუ შევხედოთ ამ პრობლემას დასაქმებლების მხრიდანაც მათთვისაც რა თქმა უნდა პრობლემატურია ეს, რადგან უმჯობესია როცა ისინი მაგალითად იყვნენ ახალ თანამშრომლებს, იყვნენ ახალ კაცს, მნიშვნელოვანია მათთვის რომ მათ კონდეთ გამოცდილება და პრაქტიკული ცოდნა იმ საქმის თუ იმ სფეროს, სადაც ისინი მუშაობენ და საქმიანობენ. შესაბამისად, როცა მათ ეს არ აქვს, უნებრივია ესეც ქმნის უკვე ბაზარზე გაკვეთილ პრობლემას, ესეც ქმნის უმუშევრობის პრობლემას, აღნოებს და ანუ ეს საკმაოდ კინეულია სტუდენტებისთვის და ფიქრობ სასურველია და აუცილებელიც არის ის, რომ უნივერსიტეტებში მოხდეს თეორიული ცოდნის უფრო პრაქტიკული ელემენტებზე გადატანა და ამ მიმართულებით ძალიან სიღრმისეული სამუშაოა ჩასატარებელი. თუმცა უნდა ითქვას ის, რომ საქართველოში ბოლო პერიოდში ეს არ იყო ჯერ კიდევ თუნდაც 5-6 წლის წინ, როცა ვსწავლობდი ბაკალავრიატის საფეხურზე თუ მაგისტრატურაზე, დღეს ძალიან ბევრი ორგანიზაცია, ძალიან ბევრი ეს თქვათ ახალგაზრდული გაერთიანება, ასოციაცია, რომელიც საქმიანობს ამ მიმართულებით და ახალგაზრდებს აძლევს საშუალებას, რომ მაგალითად ჩაატარონ სხვადასხვა სახის მაგალითად თუნდაც იურიდიული მიმართულებით ვინც არის, მე ვიცი რომ ატარებენ ძალიან ბევრი იმიტირებული პროცესებს სასამართლოში, რაღაც პარლამენტში აკეთებენ სხვა სახის პოლიტიკის, მაგრამ ეს ერთ-ერთი მთავარი ეს განათლების სისტემის პრობლემაც არის და საერთოდ სახელმწიფოს პრობლემა არის, რომ ამებს რეალურად პრაქტიკაში არ უთვლიან. აი მე როგორც ვიცი, მიდის ამაზე მუშაობა პრაქტიკაში, ჩაითვალოს ეს სტაჟირება და რაღაც გავსი რაღაც, მაგრამ ჯერჯერობით ამას არ უთვლიან. გეთანხმებით ამაში ნამდვილად, მეც მქონია ასეთი შეხება არაერთი, რომ კურიკულუმები, რომელიც რეალურად ანუ სილებუსებს ასოციაციით ალბათ სტუდენტებმა სასწავლო გეგმა ძალიან მარტივად რო თქვათ, ეს სასწავლო გეგმები რეალურად მოიცავს ძალიან დიდ ნაწილს თეორიას, ძალიან დიდ ნაწილს თქვათ სხვა სახის თეორიული ინფორმაციას და ნაკლებად პრაქტიკულ საქმიანობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა მეორე საკითხია ის, რომ ეს ხშირ შემთხვევაში ეს არ ეხება, რა თქმა უნდა, ყველა სილაბუსს და ყველა ლექტორს და ყველა უნივერსიტეტს სამართლიანობას უნდა ითქვას, მაგრამ ეს სილაბუსები ხშირ შემთხვევაში მე მგონია შეხება რომ არის ძალიან მოძველებული, ძალიან ამოვარდნილი რეალურად თანამედროვე ხო, იმიტომ რომ როცა პრობლემები პრობლემები შევეხეთ ახლა, მაგრამ აუცილებელია რომ ითქვას ეს განათლების პრობლემა არის. როცა საუბარი არის იმაზე, რომ მეცნიერება ზოგადად და მეცნიერება დღეს თანამედროვე, ასე ვთქვათ, პერიოდში ვითარდება ძალიან სწრაფად, განსაკუთრებით თუნდაც სოციალური მეცნიერებით, თუნდაც ტექნიკური და ვთქვათ, მაღალ ასე ვთქვათ, ისეთი მეცნიერებები, ტექნიკური მეცნიერებები ვითარდება ძალიან სწრაფად და მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტებს, ვინც თქვა სწავლობს სხვადასხვა მიმართულებით, ქონდეთ საშუალება რომ ფეხი აუწყონ ამ განვითარებას. ანუ მაგალითად რაც გულისხმობ, როცა გამოვა თქვა ახალი სამეცნიერო ლიტერატურა, ახალი კვლევა, ახალი თქვა რაღაცა ცდა, რაღაცა თქვა სხვა მიმართულებით, სტუდენტებს უნდა ქონდეთ საშუალება რომ გაეცნონ მომენტალურად, შეიძლება სწრაფად ამ ახალ ლიტერატურულ თქვა ინოვაციებს, თქვა ახალ წყაროებს, მეცნიერთა ახალ ნააზრებებს, მაგრამ ჩვენთან შემთხვევაში არის შემთხვევები მეც ვიცი და გამიგია, რომ რაღაცა 20 და 30-იან 50 წლიანი ლიტერატურით არის სწავლება და ეს ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ სტუდენტს აკლდება ძალიან ბევრი ინფორმაცია, ძალიან ბევრი ახალი სიახლე, რაც რეალურად ხდება მის დარგში და ხვალდაზეგ ეს ძალიან ცუდ ასახავს ყველას მის განვითარებაზე, როგორც პროფესიონალის და სპეციალისტის. აი ეს თქვენ ახსენეთ, რომ მოძველებული სილაბუსი ანუ სასწავლო გეგმებიო და როდესაც უნივერსიტეტები რაღაც 6 წელს ერთხელ დაახლოებით ავტორიზაციას გადიან, მასთან ერთად ხო შეიძლება რომ შეიცვალოს, მაშინ რატო არ იცვლება? ხო, ეს თქმა არის გიორგი, ეს უბრალოდ მე ფიქრობ დამოკიდებულია თვითონ იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩართულები არიან განათლების სისტემაში, ეს ლექტორი, ვინც ქმნიან, იმიტომ რომ ხარისხი უფრო არათუ მე ფიქრობ, არათუ 6 წელს ერთხელ უნდა განვითარდეს და შეიცვალოს თქოს ლიტერატურა ან სილებუსები, იმიტომ რომ ყოველწლიურად იმდენი სიახლე ხდება დამჯერეთ
რომ ყოველწლიურად შეიძლება რაღაც ახალი განახლება ამ რაღაცეების და ყოველწლიურად მეტი და მეტი ინფორმაცია ხდება და ჩნდება მეცნიერებაში და ამ ყველაფრის მიტანა სტუდენტებამდე არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ანუ სისტემატიური ხასიათი უნდა იყოს ამ პროცესს. ჩვენ ვახსენეთ, რომ მაგალითად უნივერსიტეტში ძირითადად არის თეორიულად დატვირთული სასწავლო პროგრამა და არ გვაქვს პრაქტიკული. მაგალითად, ასე ვთქვათ, სილაბუსის და გეგმის გარდა ლექტორს თუ შეუძლია და შენს მაგალითზე რო ვთქვათ, როგორც ვიცი, კითხულობდი ლექციებს, რამდენად გაქვს შესაძლებლობა, რომ თუნდაც კლასგარეში ასე ვთქვათ, შენ პრაქტიკულად დატვირთო ბავშვები, მათ მისცე რაღაც დავალება ისეთი, რომ პრაქტიკასთან იყოს დაახლოებული. მე მგონი ამაზე რაღაც შეზღუდვები არ არსებობს და შეზღუდვები არსებობს ამ შემთხვევაში ნამდვილად, მაგრამ ეს დამოკიდებულია დიდწილად ალბათ თვითონ ახალგაზრდების მონდომებაზე, ანუ მე არ მინდა რაღაც მსმენელი ალბათ გვისმენს და ვფიქრო რაღაც ანუ ისე არ მიმართავ ახლა შენს რომ ახლა მაგალითად მე ჩემთვის ვთვლი ახალგაზრდად ადამიანს რომელიც განათლების სისტემაში უბრალოდ გაიარა რაღაც საფეხური ხო იმიტომ მე სტუდენტი ვარ დოქტორანტი ვარ შესაბამისად მეც იგივე პროცესს გავდივარ რადგან ახლა საუბრობ და ამიტომ მინდა ძალიან ისე შინაურულად ვისაუბრო რომ ახალგაზრდების თვითონ სტუდენტების მონდომებას და ჩართულობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმაში თუ რამდენად მექნებათ საშუალება რომ მიაღწიონ წარმატებას ან ექნებათ საშუალება რომ გავიდნენ თქვა საერთაშორისო თქვა ბაზარზე მიიღონ საერთაშორისო გამოცდილება ჩაერთონ სხვადასხვა ბევრი საინტერესო თემაში რომელიც მათ დაეხმარება თქვა ცოდნის კვალიფიკაციის გამოცდილების ამაღლებაში და გაღრმავებაში შესაბამისად ანუ პრინციპული მნიშვნელობა აქვს იმას რომ ისინი იყვნენ აქტიურები და მონდომებულები და დღეს პრინციპში ასეთი სისტემაა ზოგადად დასავლეთშიც რომ განათლების სისტემაში ძალიან პრინციპული და თქვა დიდი როლი აქვს თვითონ სტუდენტს. იმიტომ რომ სტუდენტის მონდომებაზე ანუ მთავარი აქტორი ასე თქვა არის სტუდენტი და სისტემამ უნდა შექმნას ისეთი რეალობა რომ სტუდენტზე იყოს მორგებული უნივერსიტეტიც, კვლევით დაწესებულებაც, ლექტორიც და მთლიანი ეკოსისტემა. ანუ ეს არის წარმატების მიღწევის ერთ-ერთი მთავარი გარანტი ჩემი აზრით. შემდეგი კითხვა ეხება უფრო უნივერსიტეტის სტუდენტების გარეთ გასვლას, ანუ ევროპაში სწავლის მიღებას. რამდენად დადებითად აფასებთ სტუდენტების აბსოლუტური უმრავლესობის გადაწყვეტილებას, რომლებიც მიიჩნევენ, რომ უნდა დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ უცხოეთში სასწავლებლად, საქართველოში არ არიან ისეთი დონის პროფესორები, რომ მათ საქართველოშივე მისცენ მაღალი დონის კვალიფიკაცია, მაგალითად და ასე თუ მქონია ესეთი სტუდენტთან შეხება და ზოგადად მე ვფიქრობ როგორ შეაფასებ ამ პრევენციას ზოგადად ანუ რა არის ეს ადრეც იყო რა ვიცი მე მგონი სულ რა ვიცი 5 საუკუნის წინაც იყო ის რომ ადამიანები საქართველოსთან მიდიოდნენ მაგრამ პირველი მეორე ახალგაზრდა შეეკითხებდა ყველას ევროპაში უნდა ყველას საზოგადოებრივი განათლების მიღება რატომ მაინც იქ არიან ძლიერი პროფესორები სიტყვაზე და აქ არ აქვს პროფესორები თუ აი და როგორ შევაფასებთ ზოგადად ეს ბატონო აღიარებულია რომ არა ის რა არის ანუ ზოგადად დღეს ბევრად რო გამარტივდა თუნდაც საზღვარგარეთ მოხვედრა ევროპაში, ამერიკაში თუ აზიაში თუ ნებისმიერ ქვეყანაში უფრო მარტივია დღეს შესაბამისად ანუ ყველას მარტივია შესაძლებლობა იმის რომ ადამიანს როდესაც აქვს მონდომება, აქვს სურვილი და თავარია წავიდეს სხვა ქვეყანაში, მიიღოს იქაური განათლება, ცოდნა, გამოცდილება და დაბრუნდეს. რაც შეეხება იმას არიან თუ არა საქართველოში თქვა ძლიერი პროფესორი, რა თქმა უნდა არიან და რა თქმა უნდა მე არიან ისეთ პროფესორები, რომლებიც თუნდაც ევროპაში რომ მიდიან პროფესორები მობილობთ ეს პროგრამებიც არის რომ პროფესორები მიდიან თქვა სხვა კონფერენციებზე, ღონისძიებებზე, თქვა სხვა უნივერსიტეტში კითხულობენ ლექციებს, ანუ იქაც კი ძალიან აღიარებულნი არიან ჩვენი პროფესორები და ამის მე მინდა ამას ხაზი გავუსვა რომ ჩვენ ხოს არაერთი სხვა სფეროში ძალიან წარმატებული ადამიანი, რომელიც ძალიან დაფასებულია ასევე საზღვარგარეთას. თუმცა თუ ჩვენ გადავხედავთ თუნდაც აი ტოპ 100 უნივერსიტეტს ან ტოპ 500 უნივერსიტეტს, სამწუხაროდ იქ არ არის ქართული უნივერსიტეტი, სამწუხაროდ იქ არის იმ ქვეყნების უნივერსიტეტები, რომელსაც ახალგაზრდებს უნდა ძირითადად წასვლა ეს არის უმეტესობა ამერიკაში, ევროპაში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ პირადად მე ვერ ხედავ ვერაფერს უც იმაში, რომ ახალგაზრდები წავიდნენ ევროპაში თუ სხვა ქვეყნებში, მიიღონ იქაური განათლება, გამოცდილება, გაეცნონ იქაურ პრინციპში, ეს არ არის მარტო განათლების მიღება, ან თქვა რაღაცა დიპლომი, იქაურ დიპლომის არის ტრადიციებიც, იქაურ ტრადიციები, მაგრამ აი წეგანაც საუბრობთ სხვა ქვეყნის რეფორმას და ტრადიციას, ისე ჩვენ ქვეყანას ვერ მოვარგებთ. აი ეგ არის თავარი, რომ იქ რავი, აი ეგ მინდა დამოუკიდებლად. მესმის კი, ანუ მნიშვნელოვანია ის, რომ იქაური გამოცდილება და ცოდნა, რაც დააგროვა და მოდი მე ვფიქრობ, უნდა შევდახვდეთ იმაზე, რომ თუნდაც ევროკავშირმა და დასავლეთმა
ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვა თუნდაც ნებისმიერ სფეროში. ეს იქნება მეცნიერება, ტექნოლოგია, მედიცინა, თუ აი ნებისმიერ მეცნიერებაში და ზოგადად თუნდაც ქვეყნის მართლობაში ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვა და ჩვენ თუ ობიექტური მიზეზების გამო ჩვენ სხვა რეალობა გქონდა მაშინ თითქმის ვიყავით საბჭოთა კავშირის ნაწილი და გქონდა აკრებული დამოუკიდებლობა და სხვა რეალობა არის და ანუ ობიექტური რეალობა აქვს იმას, რაც დღეს არის. მაგრამ თუ ჩვენ გვექნება საშუალება რომ ჩვენ ვისწავლოთ და დადებითი ავითვისოთ დასავლეთისგან, ევროპისგან, თუ აზიისგან, თუ ნებისმიერ სხვა ქვეყნისგან, ეს იქნება ძალიან კარგი. თუმცა აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რაც მე ვფიქრობ, რომ პრობლემური არის და რასაც მეც შევხვედრი ვარ თუნდაც ევროპაში, რადგან ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, ჩემი კოლეგა თუ უბრალოდ ნაცნობი სწავლობს ევროპის ყველა ქვეყანაში და იქ ძალიან წარმატებით მოღვაწეობს, მათ შემდეგში შემთხვევაში უკვე უჩნდებათ პრობლემა და უჩნდებათ კრიტიკული დისკომფორტი საქართველოში დაბრუნების და მე ამაში უფრო ვხედავდი პრობლემას და ამაში უფრო ვხედავ პრინციპში. თავისთავად ეგეც ერთ-ერთი საქართველოს რო გადის ახალგაზრდა, უკვე იქ ყალიბდება, იქ ხებს პრაქტიკულ გამოცდილებას, განათლებას და აღარ უნდა ანაზღაურებად შედარებით მაღალია. ხო, კი არის ესეთი შემთხვევები, თუმცა არ არის ყველა ასეთი, მე ბევრი ვიცი, რომელიც წასულა დაბრუნებულა და თქვა შემდეგ ცდილობს, ამ ყოველში აქვს დღესაც ბევრი ადამიანი, რომელიც იქ არის, მაგრამ აქვს სურვილი და ემზადებიან რომ წამოვიდნენ საქართველოში, თქვა ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც მათ მიიღეს, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული. იქ მოახდინონ საქართველოს და სხვა სფეროს განვითარებას ჩვენი ქვეყნის და ეს თანაბარ დასაფასებელი. საერთო ჯამში ვფიქრობ ის, რომ დღევანდელ მსოფლიოში, როცა თქვა ცოდნა ძალიან ფასეულია და ცოდნა და ზოგადად სიახლე იქნება მომენტალურად სხვა მეთულებით ამ რეალობაში ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და ასე ვთქვათ იმ ყველაფერის მაჯის თემაზე ხელის დადება, რაც სოფლიოში ხდება, რადგან ჩვენთვის როგორც პატარა ქვეყნისთვის შეზღუდული რესურსები ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ამ ყველაფრის საქმის გულში ვიყოთ, რაღაც სიახლეები მოვიძიოთ, ჩამოვიტანოთ ჩვენ ქვეყანაში და განავითაროთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ ქვეყნის ტრადიციებიდან გამომდინარე მოვარგოთ როგორც იქნება. აი ახსენე ის რომ ჩემი მეგობრებიო სწავლობენ ევროპაში გასული სხვადასხვა უნივერსიტეტებშიო. ქონია თუ არა და როგორც ლექტორი, ქონია თუ არა ესეთი შემთხვევა სტუდენტთან ან მეგობრებთან სხვადასხვა საფეხურზე განათლება აქვს მიღებული ევროპაში და ქონია ესეთი ყავს ესეთი მეგობარიც ან სტუდენტიც რომელსაც სხვადასხვა საფეხურზე განათლება აქვს საქართველოში მიღებული. და როგორ შევადარებთ მათ კვალიფიკაციას, აი ხას როგორ გაუსმევთ, რომელი არის რაღაც თანაბარი, რომელიმე უფრო განსხვავდება რომ ევროპაში აქვს მიღებული თუ აი რა სიტყვი. მაგალითად გამიგია რომ ყოფილა შემთხვევები, როცა საქართველოში აქვს რამდენიმე საფეხური, თუნდაც მაგისტრატურა, ბაკალავრი და ევროპაში აქვს მიღებული ბაკალავრი, მაგისტრატურა გერმანიაში და საქართველოში მიღებული განათლებით უფრო მეტი კვალიფიციური ყოფილა ეს ადამიანი და ეს პიროვნება ვიდრე ვთქვათ გერმანიაში. აი ამას რა კი ბატონო გავცემ კითხვას. იცით რა არის ანუ ზოგადად ჩვენთან ბოლო პერიოდში შეიძლება ალბათ რაღაც წლების წინ დაგროვდა ესეთი გამოცდილება და ესეთი რაღაც წახმა რომ თუ ადამიანმა მაგალითად მიიღო ევროპაში ან ნებისმიერ ქვეყანაში რაღაც განათლება და იქაო დიპლომი ის რაღაცა ძალიან მაგარია და იმაზე მაგარი არავინ არ არის. ანუ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ თუნდაც ევროპაში მაგალითად რაც უნივერსიტეტებია საქართველოში მე მგონი რამდენიმე ათეული უნივერსიტეტია, ხო? აი მაგალითად გერმანია ახსენდა, გერმანიაში არის რამდენიმე ასეული უნივერსიტეტი. შეიძლება მაგალითად გერმანიაში არის ტოპ რაღაც 5 უნივერსიტეტი და არის რაღაცა ტოპ 5 მაჩანჩალა უნივერსიტეტი. ანუ შეიძლება მაგალითად სწავლობდე იქ ან აქ. შესაბამისად ანუ ის რომ მაგრამ აი ტოპ 5 მაჩანჩალა უნივერსიტეტში კონდეს დამთავრებული საქართველოში აი არა მხოლოდ მაჩანჩალა შეიძლება ბევრი უნივერსიტეტი მე ბევრი უნივერსიტეტში მქონი გერმანიაში მქონი რამდენი უნივერსიტეტთან შეხება და შეიძლება ზოგიერთ უნივერსიტეტის მაგალითად კურსდამთავრებულზე უკვე უკეთეს კვალიფიკაციის იყოს საქართველოს კურსდამთავრებული. თუმცა აქ ერთ დეტალია კიდევ ის რომ დღევანდელ რეალობაში მხოლოდ ის რომ მაგალითად ადამიანი სად სწავლობს და სად ასე ვთქვათ რა უნივერსიტეტი დაამთავრა ნაკლებად აისახება ასე ვთქვათ დღესდღეობით მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას როგორ ცდილობს ადამიანს საკუთარ თავის განვითარებას. იმიტომ რომ შეიძლება სწავლდეს საქართველოში ბევრი არის ასეთი მაგრამ ცდილობს რომ მუდმივად როგორც წეგან თქვი ასე ვთქვათ მაგისტრი ევროპის და ზოგადად სოფლიოს განვითარების ძირითადი ტენდენციების მასშტაბზე ედოს ხელი ეცნობოდეს სიახლეებს და ანუ ცოდნა რეალურად ასე იქნება და მე ვფიქრობ რომ თანამედროვე რეალობაში ცოდნა არ იქნება მხოლოდ აუდიტორიებში, ცოდნა უფრო სხვაგანაც იქნება.
მაგრამ აი ეს საკითხი მინდა წამოვწიეთ წინ რომ სტუდენტებს, ახალგაზრდებს მინდა უთხრა რომ საქართველოშიც არ არის არანაკლები განათლების მოცემა შეუძლიათ პროფესორებს უნივერსიტეტებს და აი ეს ერთ-ერთი სახელმწიფოებრივი პრობლემა უფრო არის ვიდრე განათლების რომ დღესდღეობით შენ თუ გაქვს რომელიმე ევროპის ქვეყანაში არ აქვს მნიშვნელობა დაბალი დონის მაღალი დონის უნივერსიტეტი დამთავრებული და საქართველოში საკმაოდ კარგად სწავლობდი შენ საქმეში გათვითცნობიერებული ხარ წლების განმავლობაში პრაქტიკა გაქვს მიღებული ყოველთვის წინაყენებენ აი ევროპაში დამთავრებული ვისაც აქვს უნივერსიტეტი და არ აქვს შეიძლება პრაქტიკული გამოცდილება ამ დიპლომი აქვს იქაური აი ეს უფრო სახელმწიფოებრივი პრობლემად მიმაჩნია და წესით რაღაც რეფორმები და ცვლილებები უნდა წავიდეს სამხრეთით თუმცა მეორე დედალიც არის მე მაგალითად ვიცი ადამიანები რომლებიც დაამთავრეს არათუ ევროპის არამედ ამერიკის და მსოფლიოს ტოპ 10 უნივერსიტეტები როგორც არის მაგალითად ჰარვარდი კოლუმბიის უნივერსიტეტი და შემდეგ და ჩამოვიდნენ საქართველოში და რეალურად აქ ვერ იპოვეს მათი კვალიფიკაციის და ცოდნის შესაბამის სამსახური ანუ ესეთი პრაქტიკული მაგალითებიც ვიცი ანუ შესაბამისად მაინცაც ვერ ვიტყვით რომ მაგალითად ვინც მაგალითად მიდის საზღვარგარეთ და თქვა იგებულოს განათლებას და იქაური ცოდნით შემდეგ ჩამოდის აუცილებლად დაფასდება საქართველოში. ანუ ეს ძალიან დიდი პრობლემა მგონია. მე რეალურად იმიტომ რომ ბევრი ვიცი ასეთი პრაქტიკული მაგალითი, რომლებმაც ადამიანები, რომლებიც წავიდნენ იქ და წავიდნენ იმ მოტივით, არა იმიტომ რომ წავიდნენ დარჩენილიყვნენ და თქვა იქ მოეწყოთ საკუთარი პირადი კომფორტის ზონა, არამედ წავიდნენ იმიტომ რომ მიიღოთ მაღალი დონის განათლება, მიიღოთ ძალიან დიდი გამოცდილება სხვადასხვა სფეროში და შემდეგ ეს გამოცდილება და ეს ცოდნა მოეხმაროთ საქართველოსთვის. მოხდა ისე რომ ჩამოვიდნენ საქართველოში ეს ადამიანები და სამწუხაროდ ვერ იპოვეს ესეთი დაფასება და ესეთი შესაბამისი ადეკვატური როლი და პოზიცია თავენ ცხოვრებაში, რომელსაც ობიექტურად იმსახურდა, იმიტომ რომ აქ ის უნივერსიტეტები რომლებიც თქვი მართლა ტოპ სოფლიოს რაღაც 5-ში არიან და ძალიან დიდ ცოდნას ქმნიან რეალურად. ქვეყანაში, როდესაც საგანმანათლებლო სისტემა მორყეულია, რამდენად არის შესაძლებელი, რამდენად შეიძლება ქვეყნის განვითარების პერსპექტივებზე საუბარი. განათლების სისტემა არ გვაქვს და ძირითადად რო ვთქვათ, აი, მომალთაობა აქმნის, ასე ვთქვათ, უქმნის ქვეყანას პერსპექტივებს, ხო? აი, რამდენად შეგვიძლია ვისაუბროთ ქვეყნის პერსპექტივებზე ამ შემთხვევაში. როდესაც ვაღიარებ თუ არის ეს თუ ისე რაღაც რყევებს განიცდის განათლების სისტემა. კი ბატონო, რეალურად ჩვენ პრინციპში მგონი აქედან დავიწყეთ იქიდან რომ განათლების სისტემა ბევრ სხვადასხვა სფეროს უკავშირდება და განათლების სისტემა არის მიმწოდებელი კადრების განაპირობებელი წარმატების სხვადასხვა სფეროში, როგორც არის ეკონომიკა, მედიცინა, თუნდაც სახელმწიფო მმართველობა, თუნდაც სასამართლო, ბევრი ძირითადი ინსტიტუტები, რომელიც არის თქვა სახელმწიფოსთვის აუცილებელი სახელმწიფო წარმატებისთვის, თორემ განათლების სისტემიდან კომპლექტდება, ხო? ანუ ეს ნიშნავს რას, რომ თუ განათლების სისტემა არის შერყეული და თუ განათლების სისტემა რეალურად ასწენილია თანამედროვე მოთხოვნებს, თანამედროვე მსოფლიოს მოთხოვნებს და ეს არ არის რაღაცა ის რომ მაგალითად იმ ქვეყანაში ისე ანუ რაღაც ძირითადი ტრენდები არის, ძირითადი მიმართულებები რასაც უნდა მოერგოს საქართველოს და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სტანდარტი უნდა იყოს ძალიან მაღალი. კვლევის სტანდარტი, სწავლების და ბევრი სხვა კომპონენტის და შესაძლოა თუ ეს არ იქნება და ეს კომპონენტები არ იქნება ჩვენ განათლების სისტემაში, რა თქმა უნდა ეს პირდაპირ აისახება თითქმის ყველა მიმართულებას ქვეყნის და რთულია იქ რაიმე სახის წარმატებაზე და რაიმე სახის გრძელვადიან განვითარებაზე საუბარი. საერთაშორისო პროექტებში რამდენად ანუ ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის და რას აძლევთ მათ ეს ერთჯერადად ჩართულობა ეხა რო არ ვთქვათ იქ სწავლაზე და კონფერენციებში მონაწილეობის მიღება შენი გამოცდილება გამომდინარე რო ვთქვათ მადლობა ზოგადად როგორც წერან თქვი ამ საერთაშორისო ურთიერთობებში და ზოგადად საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და ამ პროცესებში ჩართვა არის ორმხრივად სასარგებლო. პირველი ის რომ ვიღებთ ძალიან დიდ გამოცდილებას, ვთქვათ, ჩვენი სფეროს თუ ვთქვათ იმ საქმიანობაში მყოფი კოლეგებისგან, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში მოღვაწეობენ, იმ ადამიანებისგან, რომლებიც ზუსტად ჩვენაირი გზაზე არიან და ჩვენაირი მიმართულებით მოძრაობენ, მათგან გამოცდილების მიღება ძალიან მნიშვნელოვანია. და ამავე დროს ეს როგორც პატარა ქვეყნის მოქალაქეებში ძალიან კარგი საშუალებაა იმის, რომ პირადი კონტაქტები გავიღრმავოთ და კომუნიკაცია ვიქანიოთ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის თანატოლებთან, ახალგაზრდებთან, რომლებიც ძალიან წარმატებული და სამომავლოდ და ეს პირადი კონტაქტები შემთხვევაში ამის მაგალითების არსებობა ძალიან ადგება მე უფრო სიღრმისეულად თითქმის დაარგს
თქვა სახელმწიფოს და ამ შემდეგ. და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ საერთაშორისო პროექტებში თუ რაღაც მოკლევადიან რაღაც ისქნება გაწვრილი პროგრამები თუ კონფერენციების ჩართულობის არის ის რომ ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ჩვენ გავასწროთ თქო საერთაშორისო საზოგადოება ჩვენი საქმიანობა. ის აქტივობა რასაც ვაკეთებთ ეს იქნება თქვა რაიმე მიმართულებით კვლევა, თქვა სხვა ფორუმები და ღონისძიებები სადაც საქართველოს წარმოადგენთ, თქვა ჩვენს პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს განათლების სისტემაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან კარგი პლატფორმაა იმის რომ ჩვენ არ პატარა ქვეყანა და ასეთი საშუალებები უნდა გამოვიყენოთ ყოველთვის, იმიტომ რომ სოფლიო ვითარდება ძალიან სწრაფად, ძალიან ბევრი რაღაც ხდება სოფლიოში და ის რომ პატარა საქართველოს შესახებ ვიღაცამ გაიგოს, თუნდაც ძალიან მცირე აუდიტორია, მე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. და ამიტომ ასეთი რაღაცების გამოყენებას მეც ყოველთვის ვცდილობ რომ შეძლების ფარგლებში მაქსიმალურად ჩავერთო, მაქსიმალურად მოვახდინო, თქვა ჩვენი ქვეყნის, თქვა ის იქნება ჩვენი ორგანიზაცია, უნივერსიტეტი, თუნდაც თქვა ის საზოგადოება სადაც ვარ, მისი წარმოჩენა, თქვა თანატოლ ახალგაზრდებში და თქვა ადამიანებში სხვა ქვეყნიდან და ამაში ვცდილობ მაქსიმალურად არ დავიჭირო არც ენერგია და არც სხვა რესურსები. ეს ერთი კითხვა უნდა დაგისვა ესეთი რომელიც აი და უფრო კარგი არის რადგანაც სტუდენტიც ხარ და ამავდროულად ლექტორის სტატუსიც გაქვს. აი მისაღებია თუ არა თავისუფალი დასწრება, რა პრობლემებს ეჯახებით და საერთოდ რის მომტანია, ან რას გვაძლევს, ან რა პრობლემა არის და ან რა პრობლემა არ არის და რისთვის არის ეს კარგი. თავისუფალი დასწრებაში მაყურებელს რო აუხსნათ გულისხმობ რაღაცა. აი მაგალითად პრაქტიკულზე აუცილებელია რომ ესწრებოდეს სტუდენტი და იქ ქულით ფასდება და ლექციის მიმდინარეობისას შეუძლია არ დაესწროს, იმიტომ რომ არც ქულა იწერება და არც აღრიცხვა სხვა ხდება. რამდენად აძლევს აი სტუდენტებისთვის რამდენად როგორც სტუდენტისთვის, როგორც ლექტორისთვის თქვენთვის რამდენად მისაღებია ეს? ხო მე ამ კითხვაზე პასუხის გამოვიყენებ ერთ გამოცდილებას, რომელიც სხვა შორის სულ ახლახანს დავინტერესდი, ესტონეთში ვიყავი ტარტუს უნივერსიტეტში, ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტია ზოგადად ევროპაში და სოფლიოში ძალიან ცნობილი და მან გამიშთა ესეთი კითხვა იქაურ თქვა სტუდენტებთან, აი როგორ იყოს დარეგულირებული იქ, მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენთან შემთხვევაში როგორც ლექტორს და როგორც სტუდენტსაც გქონდა ესეთი გამოცდილება, რომ თუ მაგალითად ქულა არ იწერება რაღაცაში, მე თქვა იქან სტუდენტები არ მოდიან ან ამ შემდეგ და აი გამიშთა ესეთი კითხვა, რომ აი მაგალითად ქულას გიწერენ იქ ლექციაზე, რომ მიდიხარ ან არ მიდიხარ ამ შემდეგ და ასეთი პასუხი მე ვიღე, რომ რეალურად არას ავალდებულო ლექციას დასწრება. მაგრამ თუ ლექციას არ დაესწრები, შენ გექნება ძალიან სერიოზული პრობლემა იმის, რომ გაიაზრო რაღაცეები და შემდეგ ჩაავარო გამოცდა. ამიტომ არა ქულის დაწერა და ასე ვთქვათ, რაღაცა წახალისებით ან დასჯის მექანიზმი არ არის გამოყენებული იქ, რომ სტუდენტი მიუძდეს ლექციაზე. იქ სტუდენტი მიდის ლექციაზე, იმიტომ რომ იცის, რომ იქ მიიღებს წოდნას. და თუ არ მივა, დაკარგავს წოდნას და ამიტომ ყველა მიდის იქ. გეთანხმებით, მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში მასეთი ცნობიერებაც არ არის და სტუდენტები ზოგი მაგალითად ხა ჯარის თავი დაიხსნას და იმიტომ აბარებს, ზოგი მშობელს სურდა უმაღლეს შეესწავლა და იმიტომ აბარებს და აი ამ შემთხვევაში ამ სტუდენტებს აი რა უნდა მოუხერხოთ მაგალითად, რომ არ აინტერესებს ლექცია, უბრალოდ იმისთვის არის ის 4 წელი დიპლომი აიღოს, ასე ვთქვათ, და ერქოს უმაღლეს დამთავრებული. მასაც რახან სტუდენტი ხია თავად უნდა ესწრებოდეს ლექციაზე, ხო? და ჩვენ დასაუბრდით ბევრია მას. ნამდვილად ეს უფრო სხვა პროეს მე ფიქრობ ცდება განათლების სისტემის პრობლემას უფრო სხვა სისტემებსაც გადავდივართ. კი, ბევრი მდგომის პრობლემაა ის, რომ თუნდაც მაგალითად ახლა სტატისტიკა უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ რო არ შევიყვანო შესაბამისად ჩვენი მაყურებელი ძალიან დიდი პროცენტი აბარებს უნივერსიტეტებში, ხო, ვინც სკოლას აბარებს, თითქმის ყველა. მაგრამ აი გერმანიაში სხვა შორის დავინტერესდი ამით და მხოლოდ 8% აბარებს უნივერსიტეტში იმ ადამიანების, ვინც ამთავრებს სკოლებს, ამთავრებს 8%. შესაბამისად წარმოადგენთ რომ ამხელა სხვაობა არის, მაგრამ იმ 8%-მა იცის რომ რატომ აბარებს, რისთვის აბარებს, საერთოდ შემთხვევაში. ვინც არ აბარებს, ანუ ჩვენთან არის ის განსხვავება, რომ ვინც თქვა არ აბარებს უნივერსიტეტში, ის თქვა ცუდია, ან თქვა გვერი კოვის თავის რეალიზება და ეს რაღაც ისეთის. ხო, თუმცა აი გერმანიის მაგალითი რომ ავიღოთ, იქ 92% არ აბარებს, მაგრამ დამჯერეთ ბევრ ჩვენს უმაღლეს დამთავრებულზე ძალიან კარგად ცხოვრობენ და კარგად. თავისთავად შემოსავლის წყაროც რო აღნიშნოთ, ესეც უფრო მაღალია. მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში ახლა ის 8% რომელიც გერმანიაში აბარებს, მას გაცნობიერებული აქვს რა უნდა რისთვის აბარებს და მას ქულით მიყვანა არ დასჭირდება იქ, მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში რაღაც ეგ ჯერ მცევ დასახვეწია ასე რომ ვთქვა. ხო, მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში ეს დასჭის და წახალისების მექანიზმი მაინც არ იქნება ეფექტიანი, რადგან
ახალგაზრდები მაინც ფიქრობ, ზოგადად ახალგაზრდის გონება ისე რაღაც ფიქრობს, როგორ რაღაც გამოსავალი მოდის. ეს რაღაც ხო კარგიც არის, როგორ მოიფიქროს რაღაც გამოსავალი, როგორ თქვა რაღაც აღწიოს თავი ლექცია. თუ არ აინტერესებს ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი ესეთი რომ ის მაინც არ დაესწრება არც ლექციას და არც სხვა რამ. და წესით არც უნდა ჩააბაროს თუ არა. აი მადმედიო ზუსტად, იმიტომ რომ და წავიდეს ის რაც მოხდეს მაგალითად პროფესიულ საფუძველზე. სხვა შორის ბევრ ჩვენს ზოგიერთ პოლიტიკოს აქვს ნათქვამი და პრინციპში ვეთანხმები იმაში რომ დღეს განათლების სისტემა აწარმოებს უმუშევრებს. იმიტომ რომ ეს ადამიანი რომელიც აბარებს უნივერსიტეტში იმიტომ რომ თქვა მშობელს უნდა ან მეზობელს გაუხარდება ან მეზობელს არ ეწყინოს და ან თქვა ჯარსთავი არის რეალურად ჩააბარებს უნდა ჩააბაროს. და რეალურად ასეთი ადამიანებს შემდეგ ექნებათ პრობლემა დასაქმების ბაზარზე, შემდეგ ესეთი ადამიანები ვერ საკდებიან და ეს უკვე ბევრ სხვა პრობლემას იწვევს ზოგადად სახელმწიფოში და საზოგადოებაში და ან თქვათ დასაქმდებიან და არიან დაბალი კვალიფიკაციის და ეს დაბალი კვალიფიკაცია ნიშნავს იმას რომ ზოგადად ქვეყანა არის უკვე არაკონკურენტული არიან სხვა მართულებით და ბევრ სხვა პრობლემასთან მოყავთ. და ერთ-ერთი მაგალითი ჩვენთანაც ახლა შედარებით დაბალი პროცენტი, მაგრამ ვინც პროფესიონალურ განათლებით აბარებს, შეგვიძლია ისწავლოთ, რომ შეიძლება იმან უფრო უკეთესად და უზრუნველყოფილი ცხოვრება აიწყოს, ვიდრე უმაღლეს ჩაბარებულმა და აი ამ ცნობიერებამდე რომ მივალთ ქართველები და ეს ახალგაზრდები, აი მაშინ მე მგონი განათლების სისტემის პრობლემაც დალაგდება და სახელმწიფო სისტემის პრობლემაც. გეთანხმები ნამდვილად და პრინციპში საბედნიეროდ მე ვიცი ამდენი მაგალითი და ეს მზარდია ეს მაგალითები რომ ადამიანებს არ აქვს თქო უმაღლესი განათლება, სხვა მიმართულებით წავიდნენ მიმართულებით, რაც მათ აინტერესებთ, რის კეთებაც უყვარდათ და რაც გამოსდიოდათ, ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად, როცა ირჩევ სპეციალობა, საქმიანობას, თქვა, ხო, რაც გაინტერესებს, რაც გამოგდის და რაც გიყვარს, ის კეთებაც გიყვარს. ანუ თუ ამას აერჩევთ, ამჯერად წარმატება უბრალოდ გადაუვალია დღეს, თუმცა როცა ძალიან ბევრი საშუალება არის ღია, თუნდაც სხვა საქმიანობის დაწყების, თუნდაც ბიზნესის დაწყების და თქვა სტარტაპების დაწყების, ძალიან ბევრი რაღაც უფრო მარტივად ხელმისაწვდომია ვიდრე თუნდაც 10 წლის წინ ან 15 წლის წინ, როცა მაგალითად მე დავასრულე სკოლა და ამ შემდეგ და თუ ამ მიმართულებით ამ კრიტერიუმებით ადამიანები და ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, აერჩევენ საკუთარ მომავალს და ამჯერად წარმატება იქნება გარდაუვალი. რაც მოგწონს თუ იმას მიყვები თავისთავად წარმატება გარდაუვალია. მადლობა გიორგი მობრძანებისთვის. დღევანდელი გადაცემა დამთავრებულია. დროებით მომავალ შაბათამდე. ნახვამდის.